ხახა, მე მგონი, ან 12 გოჯა. რო ლაპარაკობს ეგრევე ვიმატყობ, რომ იხსნება და ყოველთვის აი რაც რასაც ფიქრობს იმას ამ ხელებით და მე რადგება და ეს. კაბუ. შეგან უნდა დავიწყო. პირველ რიგში როგორ გიხდებოდა თმა? არ მახსოვდით თმა. ხო, ეს როდინდელია, ასო. ეს საოცრად გამოიწვია. ეხლა აღმოვაჩინე, რომ თურმე მე ჯერ კიდევ როდის ვღეროდი მხოლოდ ქართულს. ვღეროდი, მაგრამ ქართულად. პლუსი კიდე ვღეროდი ძალიან. აი აღმოვაჩინე, რომ ესე იგი, დღეიდან მე უნდა ვიცინო მეტაში დაუკრა. ამან იმღეროს? მე რასაც ვაკეთებ, და ისედა გავაკეთე. ყველი საშენდება, მეკობრებო. გაბუ, მაგარა. მე შეხედავს, არა თუ მღერი ქართულებს უკვე ამ კონკურსიდან გამომდინარე, ჩემი ვერსიების შექმნაც კიდევ. თორმე გოჯადან გამოსვლა. ხო, ესე შეხედავს, მე და უშიკას საერთო აღმოგვაჩნდა, რომ ხმასაიდან ამოდის ვერიგებს ხალხი. ხო და ცოტ ხლად იმღერებს სცენაზე. ხო და ვერსიებს ვქნიმეთ კი, უკვე ვერსიები. აი მე სულ გაკიშდები შენ ბოლო ტურამდე. ხო, რავიც. ხო, ნუ აი დაიწინა, აი ხო, აი წინა კონკურსში, წინა კონცერტზე რო ქონდა ვერსია. არა, წელიწადი კი არა. ეს ჩემთვის ყველა. არა, ჟუჟუნა წინის ვერსია და ჟუჟუნა წინა კონკურსზე რო ქონდა სიმღერა, ნანუკასი. მე ვარ ერთი ციდა, მე სიცილი მინდა. ეკვარია, ორიგინალი ხო ეგ არის? ეს ორიგინალია. ჩემია ეს, შენ გამიგებ ყველაზე კარგადსო. აბა. მე ვარ ერთი ციდა, მე სიცილი მინდა. დაგიბერი იმოს. გიორგია! გიორგი გაგონია ნამდვილად ამეთ გოჯადან ღერის. ხოლოდ პლუსზე უნდა იმღეროს. გადაწყდა. მოკლედ მე როგორც მივხვდი ჟიური. მე როგორც მივხვდი ჟიური ძალიან კმაყოფილია შეფასებით ისეთ ხასიათზე დაგაყენეთ რომ აგვაცეკვეთ მე ცოტა თავბრუმეს ხმის. ხომ ხედავ? შედივე კონკურსანც მოусვინეთ. წინ ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი დგება და ყველაზე მნიშვნელოვანი წუთები დგება, მაშინ შესაძლოა ჩვენ ყველანი ერთად ავითვლით 10 წამს. და გამოვაცხადებთ რომ ერთ-ერთი კონკურსანტი ტოვებს კონკურსს. თქვენ ხელშია მაყურებლებო, ახლა თითეული კონკურსანტის ბედი. არაერთმა კონკურსმა დაადასტურა რომ ხანდახან თითო ზარიც გადამწყვეტია და ამიტომ ძალიან გთხოვთ რომ იაქტიურეთ და დაურეკეთ თქვენს ჩეულს, დაურეკეთ მათ, ვინც დღეს მოგეწონათ და ვის ნამღერიც მოგეწონათ და რაც თავარია უნდა გახსოვდეთ რომ ზარი არის უფასო. და ყველაზე მთავარი ახლა რეკლამა სულ რამდენიმე წუთში გაივლის, მანამდე უნდა შევიწყიტოთ Facebook-ის გვერდზე, იქ სადაც უმართლებთ მხოლოდ Facebook-ის მომხმარებლებს. არ გადართოთ რამდენიმე წუთში. გადავიდეთ რეკლამის შემდეგ. რეკლამა